დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში დიდი ბრიტანეთის ელჩი იმყოფებოდა. გარეთ უორდი საგარეო საქმეთა სამინისტროში უწყების მოთხოვნით დაიპარეს. შეხვედრა ცოტა ხნის წინ დასრულდა. როგორც შეხვედრის შემდეგ მაკა ბოჭორიშვილმა განაცხადა, მათ ელჩს მოსთხოვეს პასუხი თუ რას ეფუძნებოდა ლონდონში მიღებული გადაწყვეტილება ქართული მედია ორგანიზაციების დასანქცირების შესახებ. უფრო მეც თემაზე ჩვენი ჟურნალისტი სალომე ქოქიაშვილი გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. სალომე, როგორც ვიცით, დიდი ბრიტანეთის ელჩმა კომენტარის გარეშე დატოვა სამინისტრო. დიახ, დიდი ბრიტანეთის ელჩმა ნამდვილად კომენტარის გარეშე დატოვა სამინისტრო იმავე გზით, რა გზითაც ის შეხვედრაზე მოვიდა. პრინციპში ჩვენ არაერთ გზის გაგუშვებია სხვა შეხვედრები, მათ შორის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან საგარეო საქმეთა სამინისტროში, მათ შორის მაშინ, როდესაც საგარეო უწყება დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს ახსნა განმარტებისთვის იბარებდა და ეს არის ალბათ ის გამონაკლისი შემთხვევა, როდესაც ბრიტანეთის ელჩმა ცენტრალური შესასვლელით სარგებლობას არჩია სამანქანო შესასვლელი, უკანა შესასვლელი შესაბამისად თუ შეკითხვის დასმა პრინციპში კადრის გადაღებაც იყო საკმაოდ რთული შესაბამისად ის შეკითხვები რომლებიც ბრიტანეთის მთავრობის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით შეიძლება გქონოდა მედიის წარმომადგენლებს რა თქმა უნდა ბრიტანეთის ელჩთან ეს შეკითხვები ვერ გავაშღერეთ თუმცა ვიცით ის რომ ამ შეხვედრის შემდგომ კომენტარი გააკეთა ქვეყნის პირველმა დიპლომატმა ვიცით ის რომ ძალიან ბევრი შეკითხვა თავად ამ შეხვედრაზე დაისვა როგორც ბოჭორიშვილმა მოგვიანებით გითხრა ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა თუ ერთგვარი მოთხოვნა იყო ის რომ წარდგენილიყო მტკიცებულებები, რომ რა მტკიცებულებების საფუძველზე ადესტურებს ბრიტანეთის მთავრობა იმას, რომ ქართული ტელეკომპანიები დესტაბილიზაციას აღვევდნენ უკრაინის ტერიტორიაზე, ან რაიმე ფორმით უწყობდნენ ხელს რუსეთის ფედერაციას. ომის წარმოებაში, როგორც პირველმა დიპლომატმა განგვიმარტა, მან ასეთი პასუხები და მტკიცებულებები ვერ მოისმინა ბრიტანელ დიპლომატთან შეხვედრაზე და მაკა ბოჭორიშვილი ამბობს რომ სავარაუდოდ ასეთი მტკიცებულებები არც მომავალში გამოჩნდება. მე შეხსენებ თქვა ცნობილი არის თქვა ამ თემაზე მართული გუნდის პოზიცია რომელიც მიიჩნევს რომ ბრიტანეთის სანქციები ბრიტანეთის მთავრობის მიერ დაწესებული სანქციები ორი კერძო ტელეკომპანიისთვის სინამდვილეში მათი აზრით უკავშირდება ქვეყანაში ცენზურის დაწესებასა და თავისუფალი სიტყვის შეზღუდვას. საკმაოდ ხანგრძლივი გამოვიდა ამ შეხვედრის შემდგომ ინტერვიუ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრმა, თუმცა აქ ერთი საინტერესო დეტალიც იყო, მაგალითად ადგილზე იმყოფებოდა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მედია საშუალება, მათ შორის ადგილზე იმყოფებოდნენ ის მედია საშუალებებიც, რომლებსაც უშუალოდ შეეხოთ ეს სანქციები, თუმცა უნდა ითქვას, რომ შეკითხვების დასმისას თუ კამათისას ყველაზე აქტიურები მაინც ოპოზიციური მედია საშუალებების წარმომადგენლები აღმოჩნდნენ. უნებრივია ეს გადაწყვეტილება ეფუძნებოდა თბილისიდან გაგზავნილ ინფორმაციას და რა თქმა უნდა ჩვენ ელჩს მოვთხოვეთ თუ რას ეფუძნება ის შეფასებები, რასაც ისინი აკეთებენ ტელეკომპანია პოსტივისთან და იმედთან დაკავშირებით და ის გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნა ქართულ ტელეკომპანიებთან გადაწყვეტილებით. ასეთი მტკიცებულება ან ასეთი დოკუმენტი რაიმე რაც გაამართლებდა ამ გადაწყვეტილებას მე არ მინახავს. ეს არის ის ბრალდებები, რომელსაც ჩვენ არ ვიზიარებთ. ეს არის ის შეფასებები, რომელსაც ჩვენ ვერ გავიზიარებთ. მამას ჭირდება მტკიცებულებები და მტკიცებულებების წარმოსადგენად იმედი გვაქვს, რომ რაღაცას მოგცემენ, რაც გვმოგცემს შესაძლებლობას, რომ ვიფიქროთ, რომ რაიმე საფუძველი მაინც ჰქონდათ. მე მინდა კონკრეტული თქვენ გააქვთ კონკრეტული მაგალითები. თქვენ გააქვთ ეს კონკრეტული მაგალითები, მე ელჩისგან არ მომისმენია. ეს არის პირდაპირ თავდასხმა ქართულ საზოგადოებაზე, ბუნებრივია ჩვენ ამას ვერ გავიზიარებთ. ისევე როგორ ვერ გავიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ ამ გადაწყვეტილებას რაიმე წვლილი შეაქვს რუსეთის დასუსტებაში. მე მინდა თქვენი ლოგიკა განავითაროთ ისე, რომ მიხვიდეთ რუსეთის დასუსტებამდე, მიზნამდე. აი, თვითონ წერია მაგალითად ბრიტანეთის მთავრობის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში, რომ ბრიტანიასთან დაკავშირებით არაერთ დეზინფორმაციას ავრცელებს. რა დოკუმენტში წერია? რა დოკუმენტში წერია? სათნახეთ. მანახეთ. მიზანი ამ სანქციების არის, რომ დაასუსტონ რუსეთი. და ეხლა თქვენ მითხარით იმედის და პოზიტივის დასანქცირებით, როგორ ხდება,
რუსეთის დასუსტება. ანუ თქვენ ასე დაამარცხებთ მას არ ქონდა ამ შეხვედრისთვის არანაირი ფაქტობრივი მასალა წარმოქმნილი, გარდა კიდევ ერთხელ გაკეთებული. თუნდაც თუ კი არსებობს ასეთი, რა ფორმითაც უნდა, იმ ფორმით შეუძლია მოგვაწოდოს 21 საუკუნეში. წარმოქმნა გაქვთ, რომ ასეთი ქვეყანა ევროპის ლიდერი სახელმწიფო მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებებს იღებს თბილისიდან, რაც ჩიჩი არის ელჩი? არა, თქვენ ამბობთ, რომ თბილისიდან მიიღო ეს ინფორმაცია. აბა საიდან მიიღო ქვეყანას? საელჩო, იმიტომ ყავს საელჩო, რომ მან მიაწოდა სანდო ინფორმაცია. ზუსტად იგივე კითხვა დავსვი ბატონ ელჩთანაც, რა მიზნები აქვს მცდარი ინფორმაციების მიწოდება დედაქალაქისადმი, რომელიც საფუძვლად ედება ასეთ გადაწყვეტილებებს. როგორც უკვე გითხარით, თავად ელჩის პოზიცია ჩვენ არ მოგვისმენია, ვინაიდან არ ქონია შესაძლებლობა მისთვის შეკითხვები დაგვესვა, ვნახოთ გაავრცელებს თუ არა ამ შეხვედრასთან დაკავშირებით თავად ბრიტანეთის საელჩო რაიმე სახის განცხადებას ან განმარტებას. ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ველით ასეთ განმარტებას თუ კი იქნება და აუცილებლად შევთავაზებთ, რა თქმა უნდა, მაყურებელს. მე შეგახსენებთ, რომ 2 დღის წინ გახდა ცნობილი, რომ დიდი ბრიტანეთის მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება 2 ქართული ტელეარხის იმედისა და პოსტივის დასანქციერების თაობაზე. მადლობა, პირდაპირ ეთერში სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა.